21 აგვისტოს საქართველოს პარლამენტის წევრმა ტყიბულის მაჟორიტარმა დეპუტატმა ელისო ჩაფიძემ სამუშაო შეხვედრა სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებისა და საბავშვო ბაღების ადმინისტრაციის ხელმძღვანელობასთან გამართა. შეხვედრა საკრებულოს თავმჯდომარესთან ერთად საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის უფროსი და მუნიციპალიტეტის გამგებლის პირველი მოადგილე ესწრებოდნენ. ელისო ჩაფიძემ შეხვედრაზე საბავშვო ბაღებში ჩასატარებელ ინფრასტრუქტურულ სამუშაოებსა და ეროვნული სასწავლო გეგმის მოდიფიკაციასთან დაკავშირებით ისაუბრა. იგი ასევე მუნიციპალიტეტში არსებული 14-ვე საბავშვო ბაღის ადმინისტრაციის უფროსისაგან იმ პრობლემებს გაეცნო, რომლებიც დროულ რეაგირებას საჭიროებს. Მომავალი წლიდან უკვე საბავშვო ბაღებში შემოვა 5 წლის აღსაზრდელებისათვის გარკვეული პროგრამები, რომელსაც ამუშავებს განათლების სამინისტრო, თუმცა პირველი რიგი სამოცანა ეს არის ინფრასტრუქტურის მოწესრიგება. ამისათვის ჩვენ მოწვეული ვყავთ აღნიშნულ შეხვედრაზე როგორც საკრებულოს თავმჯდომარე, ასევე საფინანსო განყოფილების ახალი ხელმძღვანელი, რომ სხვადასხვა საბიუჯეტო მუხლებში ჩვენ გამოვძებნოთ სახსრები, თუნდაც მინიმალური იმისათვის, რომ ეს შენობები შეკეთდეს. Აქ საუბარია დაახლოებით 20,000 ლარზე, რომ სამი საბავშვო ბაღი გამოიყურებოდეს ვიზუალურად ლამაზად. აქედან გამომდინარე, პირადად მე როგორც მაჟორიტარი ამ ცვლილებებს მხარს ვუჭერ ბიუჯეტში. 29 აგვისტოს დაგეგმილია საკრებულოს რიგგარეშე სხდომა, სადაც ჩვენ დღეს მივიღეთ დაპირება, რომ გამგეობა მისი საფინანსო სამსახური გამგებელი, მისი პირველი მოადგილე, რომ მელი ჩვენთან ერთად არის დღეს, განახორციელებენ საბიუჯეტო ცვლილებებს, წარმოუდგენენ საკრებულოს და მე იმედი მაქვს, რომ საკრებულო მხარს დაუჭერს ამ წინადადებას. Ამავე დღეს ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატი იმ სამ საბავშვო ბაღს ესტუმრა, რომლებიც ყველაზე სავალალო მდგომარეობაშია და სარეაბილიტაციო სამუშაოებს მოითხოვს. Პირველ, მეოთხე და მეექვსე საბავშვო ბაღებში არსებულ სიტუაციას ელისო ჩაფიძე ადგილზე გაეცნო. მეოთხე საბავშვო ბაღის შენობის ნაწილი თითქმის მთლიანად ჩამოშლილია, რითაც უსაფრთხოების ნორმები დარღვეულია. შესაკეთებელია სახურავიც. ბაღს ასევე დამატებითი ჯგუფებისათვის ოთახები ესაჭიროება. Номер მეოთხე საბავშვო ბაღი ფუნქციონირებდა ერთი შერეული ჯგუფით. Ეხლა ახალი სასწავლო წლიდან იქნება მეორე ჯგუფი. Გაითვალისწინე მშობლების თხოვნა, ჩვენი თხოვნა. Ამიტომ დიდი მადლობა მითა გადაუხადო ადგილობრივ ხელისუფლებას, ჩვენ გაერთიანებას, ქალბატონი ელისო ჩაფიძეს. Რაიცი, შეკეთდება ორი ოთახი, გარემონტდება, აგრეთვე შესაკეთებელი არის სახურავი შენობის, შეპირება რო გააკეთდება, კოსმეტიკური რემონტი. Დიდი ტრადიციების მქონე ქალაქის პირველი საბავშვო ბაღი წელს 60 წლის გახდა. Თუმცა ნახევარსაუკუნოვან ბაღს დრომ თავისი კვალი დააჩნია და შენობა თითქმის მთლიანად ამორტიზირებული და ავარიულია. Ბაღი წელს 100 აღსაზრდელს მიიღებს, მაგრამ კონტინგენტის გაზრდასთან ერთად საჭირო გახდა დამატებითი ოთახების გარემონტება. Сам ჯგუფზე იყო გათვალისწინებული საბავშვო ბაღის მუშაობა. Ეხლა გვპირდებიან, რომ გაიხსნება საბავშვო ბაღში კიდე ერთი ჯგუფი და მე იმედი მაქვს ამისა. Საბავშვო ბაღი არის 60 წლის გახდა. Არის ავარიულ მდგომარეობაში, არის ანუ უნდა მოხდეს საბავშვო ბაღის შეკეთება და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს გადაწყდება დადებითად. 30 წელია, რაც მეექვსე საბავშვო ბაღში კაპიტალური რემონტი არ ჩატარებულა. Შენობის სახურავი დაზიანებულია და შეკეთება საჭიროებს. ჩასატარებელია კოსმეტიკური სამუშაოებიც, შესაძლებელია ეზოში გასასვლელი კარი. Infrastructura are სამწუხარო ძალიან მძიმე მდგომარეობაში. Ჩვენ დღეს ვიმყოფებოდით ნომერ პირველ ბაღში, რომელიც არის თავისი ტრადიციებით უნიკალური ტყიბულისათვის, ატარებს ღვაწმოსილი ქალბატონის ლეშკაშელის სახელს და რა თქმა უნდა ყველა ადამიანის ღირსების საკითხია, რომ აი ამ ბაღის შეკეთებაში მიიღოს მონაწილეობა. Მე პირადად მზად ვარ, რომ პედაგოგებს გარკვეული სამუშაოების შესრულებაში ჩემი პირად დანაზოგებიდან შევუწყო ხელი, მაგრამ ეს
Ratmondari Swashitsueti, Holo S. Sabasho Bari, Romelit Arshek Etebula, Atashras, Otmutsdaut, Hits Elishem, Degdagadai Huraoria, Tashrats, Els, Maschip Zantebuda, Chundayoni, Samjamin Deli Archeuli, Gamgebeli, Batoni Robis, and Coenetaze, Naman Piro Badas, Doroma, Ambachs, Ahalisas, Avlots, Elisatus, Kanehle Bulis, Sahit, Shia Hodrebda. Mis așezăr de lips. Aceste trei cuvinte orjonic este subanșe are ceule brui băgi are ceule brui colectiv itromel italian bărs strom obții misătuisram. Mati ormut da cuți așezăr de lips osc arg piro bepsi. Ne mătăt cîr de băt mătire odenic cosmetic uri remonti. Cels ახალის ასწავლოცლი და ნტრებულის მუნიციპალიტეტის საბავშვო ბაღებმა 600-მდე ახსაზრდელი უნდა მიიღოს. Საბავშვო ბაღებში სწავლება წელსაც უფასოა.